2022 წლის საქმიანობის ანგარიშის მიხედვით, რომელიც აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა უმაღლეს საბჭოს წარუდგინა, ვრცელი და მომხიბვლელი აღმოჩნდა. ისაუბრეთ დაწყებულ პროექტებზე და მათ მნიშვნელობაზე, თუმცა ჯაბა ფუტკარაძეს არ აღნიშნავს, რომ რიგი პროექტები ჯერ ისევ დაუსრულებელია და არავინ იცის, კიდევ რამდენჯერ ან როდემდე შეიძლება გადავადდეს ჩაბარების ვადები. ესახება მაგალითად ოცნების ქალაქის მშენებლობის პირველი ეტაპის დასრულებას, მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირებას, ჯირუხის მთის ტერიტორიის განაშენიანებას და სხვა. Რას ამბობს მინისტრი და რა ხდება რეალურად? ვნახოთ სიუჟეტი. Stikit დაზარალებული ოჯახების საცხოვრებლით უზრუნველყოფის პროგრამის ფარგლებში მიმდინარე მშენებლობა აჭარის ფინანსთა სამინისტროს ერთ-ერთი გაჭიანურებული პროექტია. იგი 2021 წლის ივლისში უნდა დასრულებულიყო, თუმცა მინისტრის ანგარიშის მიხედვით სამუშაოები დღესაც დასკვნით ეტაპზეა. დროში გაწელილი მშენებლობის გამო სახელმწიფოს ხარჯი 370,000 ლარით გაეზარდა. Ოდესაც ხელშეკრულების წარმომადგენლები გამოდიან, სულ ამბობენ, რომ დასკვნით ეტაპზეა სამუშაოები, ერთხელ დასკვნით ეტაპზეა, მეორე დასკვნით ეტაპზეა, მაგრამ ეს ფაქტობრივად ხედავთ, რომ რამდენი წელია უკვე ისე გრძელდება, რომ არანაირ დასკვნით ეტაპზე კი არა და აი სულ ვიძახით, როდის დასრულდება. Მაგალითად, ავიღოთ ყინულის მოედანი და საცურაო აუზი, რომელიც ასევე და ჩვენ ვიცით, რომ იმ კომპანიას იქაც გადაუხადეს კიდე 10 მილიონი დოლარი, თუ არ ვცდები, თუ ზუსტად მახსოვს. Kompanyas romlats ver ganakhortsela samshaoebi, magram moxta ise ro is rogor chans martali iqo tavis imkhrib da akhedan moutsiat tankhis gadakhda byudzhetdan ats sakhamtsipo byudzhetdan tsentral byudzhetdan isesqas. Ai magata chakvis darbazi zalosnobis romlats mudivat dasqut etapze da akhla bolos nakhe 58%-ia shesrulebul. Sotsialurad dautsvelta da stikhis shedegad dazaralebuli ojakhebis satskhorebeli pirobebit uzrnulqopis programistvis 2022 tsilis gegmis mikhedvit 18,656,000 lari iqo gatvalistsinebuli. Sakoso shesrulebam ki 9,092,400 lari sheadgina. Ეს ნიშნავს, რომ მთლიანი თანხის 50%-ზე მეტი აუთვისებელი დარჩა. სამინისტრომ სრულად ვერც აჭარის მთის კურორტებისა და სარეკრეაციო ადგილების განვითარების ხარჯი აითვისა. შესაბამისად, პროექტი ამ შემთხვევაშიც დაუსრულებელია. მათ შორის კურორტ გოდერძიზე გამოფენა ბაზრობის, ავტოსადგურისა და პარკინგის მოწყობის სამშენებლო სამუშაოები. ანგარიშის წარდგენისას მინისტრმა მხოლოდ ის თქვა, რომ პროექტი ხორციელდება, ხარბეზები კი საერთოდ არ უხსენებია. ისინი ამ პროექტებზე ლაპარაკობენ, ისე რომ აი მაგალითად ვიწყებთ განხორციელებას და არასდროს პრობლემაზე არ ლაპარაკობენ, მაგრამ თუ ვინმე ჩაეკითხება, ჩვენ რა ვიცი ხა პანდემიას დავაბრალეთ 2 წელი რაღაცები, ხო? მე რაღაცა კლიმატს ვაბრალებთ რაღაცებს, იმიტომ რომ ეს კლიმატი აქ არის მუდმივად, ხო, არც და არ წესულა. კომპანიებს ვაბრალებთ, როდემდე უნდა იყოს, ანუ ეს იდეაში ჩვენ რატო ახორციელებს სახელმწიფო შეზღუდვებს, ხელისუფლების, ანუ ესა თუ ის თქვა სახელმწიფო უწყება და ორგანო, იმიტომ რომ დაიხარჯოს რესურსი რაციონალურად და ამ რაციონალურად დახარჯულმა რესურსმა ადამიანებს მოუტანოს სიკეთე და ეს ტენდერები იყოს გამჭვირვალე და არ იყოს კორუფცია, ხო? ასევე გათვალისწინებული იყო ჩირუხის და ღომას მთის სარეკრეაციო და ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა. 2021 წლის ოქტომბერში ტენდერი არ შედგა. გაზრდილი ბიუჯეტით ხელშეკრულება 2022 წლის აპრილში გაფორმდა. დამკვეთს სამუშაო გასული წლის დეკემბერში უნდა ჩაებარებინა. დღეს რეალობა ასეთია. გამარჯვებულ კომპანიას თანხა სრულად აქვს ათვისებული, პროექტის ჩაბარების ვადის გახანგრძლივება კი მაინც მოითხოვა. კომპანიები, რომლებიც სამუშაოებს ატარებენ, არიან ანაკომპეტენტურები და ხშირად არიან ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულები და მხოლოდ ამ კრიტერიუმით იგებენ ხოლმე ტენდერებს და ეს ახალი ამბავი არ არის. მაგალითად, იგივე ბულვართან დაკავშირებით, როცა ვთქვათ, ახალ ბულვარში ეს ნატანის პრობლემა იყო, ხო? იგივე კომპანია ასრულებს უკვე წლებია ეს ბონდი 2009, ვერ ასრულებს სამუშაოებს, მაგრამ შემდეგ ტენდერს მაინც ეს კომპანია იგებს და ეს არის ერთადერთი კრიტერიუმი, ხო? ის არის ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატის და ამიტომ იგებს და რიგი შემთხვევები ხდება ესეთი. იგივე იყო შემოვლით გზასთან დაკავშირებით, როცა წლების მანძილზე იყო გაჩერებული, ძლივს განახთა და როდის დასრულდება დღემდე არ ვიცით. ველასი და ყველაფრის ბრალია იმ პროექტების არ განხორციელება, რომელიც არის ბათუმში თუ აჭარაში შეჩერებული, გარდა ამ თანამდებობის პირებისა. არ ვიცი, აღმოჩნდა რომ თურმე კონტრაქტორი კომპანიები არ ყოლია საერთოდ რეგიონში, აღმოჩნდა რომ რაღაცა შესყიდვების ბრალი ყოფილა, ყველაფერი რაღაცა წესების ბრალია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად, რა თქმა უნდა, თავი ამ ყველაფრის და მთავარი საბაბი იმისია, რაც ჭირს, არის კორუფცია. როცა არგებ კონკრეტულ კომპანიას ტენდერს, რომელსაც ამისი გამოცდილება არა აქვს და
რაღაც 10 კატი სანაცვლოდ გინდა რომ ამან გააკეთოს აუცილებლად. მე სულდება ისე როგორც მაგალითად დასრულდა საცურაო აუზი ბათუმში და ყინულის სახლი, სადაც 10 მილიონ დოლარზე მეტი უკვე გადახთილია და რეალურად არაფერია გაკეთებული. გვაქვს ორი აჭარა, ერთი მათი კეთილმოწყობილი კაბინეტებიდან ფურცლებში დანახული აჭარა და მეორე ეს არის რეალობა ქუჩაში, რასაც ხედავთ ჩვენ. ისინი არ გამოდიან გარეთ, ისინი არ ესაუბრებიან ხალხს, ვის მსახურებადაც არიან ისინი რეალურად იქ დანიშნულები თუ არჩეულები. ამიტომ კიდევ ერთხელ მცველების, შავი ჯიპების, თანაშემწეების და პარტიული აქტივის გარეშე გავიდნენ და ნახონ რეალურად ხალხს რა აწუხებს. რეალური პრობლემა არის ის, რომ ეს ადამიანები არ იცნობენ ხალხს, მოწყვეტილი არიან მთლიანად რეალობას, ჩაკეტილი არიან კაბინეტებში და მხოლოდ ფურცლებში ციფრებს უყურებენ და ციფრებში არ ჩანს ის პრობლემა, რაც რეალურად გარეთ არის. ღირებულების 77%, ანუ 20 მილიონზე მეტი უკვე გადახდილია შუახევი გოდერძის უღელტეხილის მონაკვეთზე ბუნებრივი აირის მილსადენის მშენებლობისთვის. პროექტი 2021 წლის ივნისში უნდა დასრულებულიყო, თუმცა 27 მილიონიანი სამშოების ჩაბარების ვადა სხვადასხვა მიზეზით არაერთხელ გახანგრძლივდა. ბოლო ცვლილებით 2023 წლის 1 აგვისტოს ჩათვლით. პროექტის გაჭიანურების ერთ-ერთ მიზეზად შეპესე Energy Invest 2009 ხულო ზარზმის გზის მშენებლობა დაასახელა, რომელიც ასევე ვერ სრულდება. ფაქტმეტრმა მინისტრის საათის ფორმატში ჯაბა ფუტკარაძის მიერ დადებითად წარდგენილ ანგარიშში ნაკლოვანებები კიდევ მრავლად აღმოაჩინა, თუმცა განხორციელებელ და გაჭიანურებულ პროექტებზე უმრავლესობის დეპუტატებს კითხვები არ გასჩენიათ. უმაღლესი საბჭო კიდევ ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მაკონტროლებელი ორგანო, ხო? მისი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია არის ეს, რომ ისინი იქ როს ხედან მთავრობის მიერ განხორციელებული ქმედებები და საქმიანობა უნდა შეაფასონ ობიექტურად და სადაც არ არის თქვათ გაკეთებული საქმე ისე როგორც უნდა კეთდებოდეს, უნდა მოითხოვონ პასუხი. მაგრამ ჩვენ რას ვხედავთ, რომ ეს ორივე სახელისუფლებო შტო გადაიქცა სიმბიოზად და იმის ნაცვლად, რომ იმან აკონტროლოს ეს აღმასრულებელი ხელისუფლება, პირიქით აი ყოველჯერზე უხდის მადლობებს. ცნობით გაჭიანურებული პროექტების მიზეზებზე პასუხებისთვის აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს მიმართეთ. უწყებამ პასუხად წერილი გამოგვიგზავნა. მოხსენების ანალოგიურად მასში ჩამოთვლილია მიმდინარე პროექტების ნუსხა და აღნიშნულია, რომ უპრეცედენტო პროექტებს ახორციელებენ და სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. ვინ რა ტიპის პასუხისმგებლობას იღებს შემსრულებელი კომპანიების სანდოობისა და არაჯერომლად შესრულებული სამუშაოების გამო და რა გამოსავალი არსებობს, რათა არ შეფერხდეს ინფრასტრუქტურის განვითარება? პასუხი გამოგზავნილ წერილში ცუცვლელია და აღნიშნულია, რომ არ შემდგარ ტენდერებს ხელმეორედ აცხადებენ.